პიროვნებების წინააღმდეგ. კი. ეკლესიის წინააღმდეგ ბრძოლა რო დაიწყო პილატესგან და ნერონი და დიოკლეტიანე და ლენინი და ასე შემდეგ, კაიაფა და ანა მუდმივად მიმდინარეობს. მიმდინარეობს ამის საფუძველი. და კაიაფა უფრო. ამის საფუძველი გახლავთ ის, რომ ეკლესია ეს არის ის დაწესებულება, რომელიც ფართო ფრონტით, ფართო მასშტაბით, საზოგადოებას მთლიანად, არა მის რომელიღაც ნაწილს, არამედ მთლიანად საზოგადოებას აძლევს იმ საფუძველს, რომელზედაც უნდა დაშენდეს თავისუფლება, რომელზედაც უნდა დაშენდეს პასუხისგებლობა. თავისუფლების და პასუხისგებლობის მატარებელი ადამიანების მართვა ძალიან რთულია. ამიტომ ხელისუფლებებს ჭირდებათ უსახური მასა მარტივ ემოციურ ფონზე სამართავად და ამ საქმეში ინსტიტუციონალურად უშლის ხელს ეკლესია. მითუმეტეს თუ ამ ეკლესიას ყავს ისეთი საჭირო პროფილი, რომელსაც შეუძლია რომ წარმართოს ეს სწორად. მეორე მომენტი და ბუნებრივია, აქ მიმდინარეობს გლობალური დაპირისპირება და აქ ერთი რომელიმე მხარე ნამდვილად არ არის, ძალიან ბევრი სუბიექტია და აი ამ დიდ მორევში მის უწმინდესობას 40 წელი მიყავს ეს ნავი ნიჩბების გარეშე, შემიძლია მატორის გარეშე, მისი მადლით, ლოცვით, ღვაწლით, შრომით. და ძალიან ლამაზი შედარება ხშირად ვიმეორებ, ერთმა ჩამახლობელმა თქვა, რომ მოსე რო დადგებოდაო ბრძოლის წინ და ხელებს აღაპროდა უფლის მიმართ მადლის გამოსათხოვათო, მთელი ისრაელი ხალხი ქვეშ უდგებოდა, ხელები არ დაეღალოსო. თუ როცა ხელებს ჩამოწევდა, წერი იმარჯვებდა. და უწმინდესი რო აღავლებსო ხელებსო, სალოცავათო, მთელი ქართველი ხალხი ხელებზე ეკიდება, მარტო მე გადამარჩინეო. და აი ასეთ ვითარებაში, ამიტომ ბუნებრივია ეს ერთი პროცესი. მეორე პროცესი უკვე არ პოლიტიკური პროცესია. ეს პროცესი გახლავთ ის, რომ თუ გვინდა ჩვენ ქართული სახელმწიფო გაძლიერდეს, უპირველესი, ან საერთოდ ზოგადად სახელმწიფო არსებობდეს, მისი უპირველესი, ასე ვთქვათ, საფუძველი არის სახელმწიფო ინსტიტუტები. დღევანდელ დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ფაქტობრივად სახელმწიფო ინსტიტუტები არ მუშაობს. ელემენტარულად ყავს პრეზიდენტი, რომელიც, რა ვიცი, ახლა სხვისი ხალხით არის არჩეული, პარლამენტი გაურკვეველი წარმონაქმნი, რომელიც საიდან მოვიდა, არავინ არის ის. ისეთი არასერიოზული პარლამენტი. ესე, ანუ ელემენტარულად რა, ჩვენ არა გვაქვს ის სამინისტროები, სამინისტროები რა ხდება, როგორ ხდება, ფაქტობრივად ჯარზე მსჯელობა მიდის რა, აი ჯარი ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ოკუპირებულ ქვეყანაში მიდის მსჯელობა, ჯარისკაცი გვინდა თუ არ გვინდა. აი ამაზე როცა მიდის მსჯელობა და ამ დროს ერთადერთი სახელმწიფოებრივი ინსტიტუტი არის ეკლესია. მე მახსოვს არამარტო ჩემი განცდები, როდესაც მისი უწმინდესობა შემობრძანდებოდა ლოცვის დროს ტაძარში და პროტოდიაკონი შემოსვლის შემდეგ იტყოდა, ესრე წინავდეს ნათელი შენი წინაშე კაცთა, და შევხედავდით აი იმ გვირგვინს, ისტორიულ გვირგვინს, რომელიც სადაც მას ასწვიდნენ, იქ აშკარად გრძნობდით, რომ ეს ისტორია მოყვებოდა. საქართველოს ისტორიის და საქართველოს სახელმწიფოებრიობის ერთადერთი მატარებელი იყო ის გვირგვინი, რომელიცაც იყო შემოსილი მისი უწმინდესობა. დღესაც ასე გრძელდება. რა თქმა უნდა, საბედნიეროა, რომ ასეთი პატრიარქი ყავს, მაგრამ სამწუხაროა, რომ პარტნიორი არ ყავს სამოქალაქო სივრცეში. სხვა ინსტიტუტი არ არსებობს. ჩვენ რას ფიქრობთ, რომ ჩვენ ფიქრობთ, ერთი მხრივ ნაწილი ფიქრობს, რომ აი ახლა პატრიარქი ილოცებს ჩვენ წამოწუებით და 60-ში შევალს უყველა და გაწინდება საქართველო. მეორე ნაწილი საერთოდ დაღიზიანებული ამ ყოველივეზე და დაგვავისწრა ერთი ბიბლიური ჭეშმარიტება. როდესაც მოსემ მიიყვანა აქმულ ქვეყანამდე ხალხი, მთელი ბრძოლები მერე წავიდა. მთელი ბრძოლები წავიდა ამის შემდგომ. მანამდე ეს პერიოდი იყო მოსამზადებელი იმ ერისთვის, რომელსაც სახელმწიფო უნდა ეშენებინა. და მიყავდა რა მოსეს თავისი ერი, რომლების შიგნი პრობლემები იყო, ზოგი კერძ ჩამოასხამდა, ზოგი, რა ქვია, დამაბრუნეთ მონობაში. მე არ მიკვირს დღეს, რომ იძახიან საბჭოთა კავშირი მინდა. იმიტომ დამაბრუნეთ მონობაში, ეგვიპტელი, ეგვიპტიდან გამოსული ებრაელები იძახდნენ ამას. პირველივე შიმშილი მოვიდოდა, დამაბრუნეთ იქ, საჭმელი მაინც ჰქონდა.
მოსემა წამოვიდო და დამაბრუნეთ იქ სახურავი მაინც ჰქონდა. აი ეს ყველაფერი მოამზადა მოსემ და შეუშვა ისუნავე და ისუნავემ გადაიხადა მთავარი ბრძოლები. მანამდე დიდი ბრძოლები არ ყოფილა, მანამდე შიდა ბრძოლები იყო და ისუნავე შევიდა და იქ გადაიხადა ეს ბრძოლა. ჩვენ ამ ეტაპზე ვართ, რომ მე დღეს ღრმად ვარ დარწმუნებული, აი ჩვენი ტკივილი სწორედ ის მომენტია, როდესაც ჩვენ გამოვედით ეგვიპტიდან და ღრმად ვარ დარწმუნებული იმაში, რომ უფალი არ დაუშვებს იმას, რომ მისი უწმინდესობა ისე გაიყვანოს ამ ცხოვრებიდან, რომ მისი ისუნავი არ ჩაუყენოს მის ლაშქარს სათავეში. ამიტომ აი აქ მიდის ბრძოლა, აქ მიდის ბრძოლა, რომ ხელი შეეშალოს პატრიარქს იმ ისუნავეს, ასე ვთქვათ, აღზრდაში. აი ესეც პოლიტიკური სურვილი, იმიტომ რომ მე რო ვაკონტროლო, რა თქმა უნდა, და ამიტომ პოტენციურ ყველა ისუნავეს, რომელიც იქნება დამოუკიდებელი, რომელიც იქნება არაკონტროლირებული, ენერგიული, უწმინდესის ერთგული, იდეების ერთგული, იმ მადლით, რომელიც მას გადასცემს უწმინდესი, აი ახლა შეშობენ, ვინმე არ გამოგვეპაროს ამ პროცესებში, ვინმე მოდი რა, ოღონს კი ვინმე გამოჩნდეს ქვეყანაში, მოდი დღესვე ჩავზიროთ და ეს უკვე როგორც პოლიტიკური, ასე პიროვნული მომენტია, იმიტომ რომ ერთის მხრივ ასეთი აღმატებული ხალხის მართვა ძალიან რთულია, არადა ეკლესია აქეთკენ მოუწოდებს, მეორე მხრივ ამ გარდამავალ ეტაპზე თუ გამოჩნდა ასეთი პიროვნებები, ამ პიროვნებათა ჯგუფი სათუო ხდება შემდგომ იმ გეგმის შესრულება, რასაც საქართველოს გრევა ქვია, ვინ უშლის ამ ხელისუფლებებს ხელს აეშენებინათ ინსტიტუტები, გამოეზარდათ ღირსეული ადამიანები, ჩაეყენებინათ სათავეში, რადგანაც თვითონ ამას არ აკეთებენ და ვერ აკეთებენ. ეს დღევანდელი გადაცემის თემა არ არის, შემდეგ ვისაუბროთ. ამიტომ მის უწმინდესობას უშლიან ამ საქმეში ხელს, მაგრამ ღრმად ვარ დარწმუნებული, ისე როგორც მრავალ ჩემს ჩამოწვლილებს არ გამოუვიდა არაფერი, არც ამად გამოუვა, იმიტომ რომ დღესაც არის იმ ფორმაში, არეგულირებს სიტუაციას, პატარ-პატარა გაურკვევლები, როგორც ეგვიპტიდან გამოსული ხალხი იქაც არის და უწევდა, ასე ვთქვათ, ჩართვა ამ პროცესებში, ხვალ ყველაფერი ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ იქნება ისე, როგორც ჩვენ გვინდა, ოღონც ჩვენ უნდა მივეხმაროთ ამ საქმეში. ჩვენ უნდა დაუდგეთ გვერდით. ჩვენს გარეშე, ჩვენი თანამონაწილეობის გარეშე ეს ვერ განხორციელდება. უწმინდესის ლოცვა და ჩვენი ქმედება არის სწორედ საფუძველი იმისა, რომ წერმა ვერ მოახერხოს ვერც იმ გლობალური მიმართულებით, რომელზედაც ჰქონდა საუბარი, და ვერც იმ პოლიტიკური მიმართულებით, რომელზედაც ჰქონდა საუბარი. და ერთი დეტალი, მაგალითად, აი თუნდაც იმ თემაზე თქვენ რომ ზანეთ, რუსეთთან ურთიერთობის თემა და ასე შემდეგ, ნაციონალური მოძრაობის დროს 2011-ში, მაშინ როდესაც მიდიოდა ერთი მხრივ პროპაგანდა, რომ საქართველოს ეკლესია ეს არის პრორუსულად განწყობილი, ამ დროს სინედმა მიიღო განჩინება, რომელშიც ეწერა, რომ 801 წლიდან დღემდე რუსეთის მიერ ჩადენილი ქმედებები გამოცხადდეს დანაშაულებრივ ქმედებებად. 2011 წლის სინოდის განჩინება და ჩვენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმის მაგივრად, რომ ვითომ პროდასავლურ ხელისუფლებას აეტაცებინა სინოდის ეს განჩინება, ეს არის საერთოდ ხმა არ ამოუღია და აი ეს არის საეტაპო მნიშვნელოვანი და აი ამ კუთხითაც მისი უწმინდესობა არის სამაგალითო რა მხრივ. აი მას შეუძლია ეს პიროვნულად თბილად ელაპარაკოს ადამიანს, ვინც უნდა ის იყოს, მაგრამ პრინციპული და მკაცრი იყოს, შეიძლება რუსული სიტყვა ვიხმარო, ჟოსტკი იყოს იმ საქმეების დაცვაში, გააბედო საქართველოს პოლიტიკური წრეებიდან, გინდა დღევანდელმა ხელისუფლებამ, გინდა წინა ხელისუფლება, და პუტინს პირში უთხრას ის, რომ საქართველო უნდა იყოს დამოუკიდებელი, უნდა იყოს ტერიტორიულად აღდგენილი და კარგი იქნება შენ ხელში თუ მოხდება ეს. აი ეს ვინმე უთხრას ისე, რომ ამან არ გამოიწვიოს გაღიზიანება, მე მივესალმები თუ ასეთი იქნება საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებაში. ეს ვიცი, აი უხერხულად იგზავნა მან თავის საკმაოდ. ის ესეთი რამეები, ხო, ესწრებოდა და ხალხი და მაინტერესებდა ეს. ხო, ეხა უწმინდეს მართლა ზუსტად ეს ხო იცი როგორი არის, რა შეუძლებელია კაცი გაბრეთ მეთან მას იმართლია.
თან სიმართლეა და ხო მისი რეაქცია მაინც ხო ნუ ისეთი მორიდებული რა არანაირი აი ამე ხი ვერანაირი ისე პატრისემა არა ეს არის კაცო ირანში არის ირანში არის აი აიათოლებში კაცო საყარაო და მე მინდა რუსეთში რო იქნება ბუნებრივია ხა იქ მორწმუნე ხალხი არის ემაში ირონულად არ მიუყენები არავის შეურაცხყოფა ეს არ გამოსულა არ ზედმეტი უთქვამს მაგრამ აი მისმა სიტფომ და დიაპაზონმა ბუნებრივია მოქმედებს ბუნებრივია ის მოქმედებს